ჩამოვფრინდი ნიუ-იორკიდან მალტაში, არაჩვეულებრივი ადგილია, ძალიან მომეწონა. ვარ ქართულ-ამერიკული ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი. ასევე ერთი კვირის წინ რესპუბლიკური პარტიის ყრილობაზე ამირჩიეს ბრუკლინის რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული ფრთის თავმჯდომარედ. ასევე ვარ ქართულ-ამერიკული პოლიტიკური ანალიტიკური ცენტრის JPAC-ის ბორდის თავმჯდომარე. ამერიკაში ვცხოვრობ 25 წელია. პატარა წავედი, თუმცა ჩოგბურთს ვთამაშობდი, ჩოგბურთელი ვარ ყოფილი და ხშირად მიწევდა მოგზაურობა. ამერიკაში ვარჯიშობდი, საქართველოში ვცხოვრობდი. საბოლოოდ 20 წელია, რაც დავრჩი და აღარ დაუბრუნებულ ვარ სამშობლოში. თუ არ ჩავთვლით ბოლო 4 წელს, ბოლო 4 წლის უკან პირველად ჩავედი და ისევ მივხვდი, რომ ჩემი სახლია. საქართველო თუ ამერიკა? საქართველო, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა. სამშობლოში ყველაზე მეტად მენატრება ჰაერი. სუნი, სურნელი ქვეყნის, რომელსაც ყველა აეროპორტიდან გამოსვლის დროს ვგრძნობ. სახლის სურნელი, ქალაქის სურნელი.